Sakhshi vegar machernemden ukva qualapers ten khavdi live-ze da ukhtodi login-ebze tsinsaltas anqaitebdi da qualapers ote khavdi momiqvanes tanvardize ro araperi arga mepuchebini. Ავი ძალიან სუსტი, სულ მქონდა სიცხეები და ცოტა რომ გავძლიერებული ყავი, მომიყვანეს სტანვარჯიზე. მე ვარ მაია ბოჭორიძე, 11 წლის მსოფლიო ჩემპიონი. მე ვარ ანა ლაპიაშვილი, 11 წლის მსოფლიო ჩემპიონი. ვამაყობთ რომ ქართველები ვართ. Zomit, zonit, ყველა ფრიჟი ყავით ერთნაირები და შეგვარჩიეს წყვილებად. Რო აგვიყვანეს ბატუძე, უკვე მოვეწონეთ ერთად როგორც ხტუნაობდით, დავიწყეთ უკვე სერიოზულად ვარჯიში სინქრონში. Ჩვენ ვიყავით იაპონიაში, იაპონიაში, დედაქალაქის ტოკიოში. Ну, მონაწილეობდა სადღაც 14 ქვეყანა რა. Რო გავიგეთ, რომ გავიმარჯვეთ და პირველად გზა ვიყავით, აი ეგ იყო. ტირილის განერთ მონეთ ჩავერება და ვერ ვიყავით ტირილსო. Თან ის იყო ყველაზე კარგი, რომ საქართველოს ჰიმნი ჟღერდა. Შეჯიბრებაზე რომ მოხდით უკვე ფინალში რომ ვიყავით, მე ესეთი რამ მეტყვის, როცა მეშინია მუცელი მტკიდება. Მაკედანი წევა ჩემი ზეს რაღაცა შინელება. Ძალიან კარგი შეგრძნება იყო, უბრალოდ გრძნობდით რომ მარტო მე და მაკუნა ხტუნავდი და გარშემო საერთოდ არავინ არ იყო და ვარჯიზე მეგონა თავი. Თქვენების გარეშე ანუ თავი აწარმოგვიდგენია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთად გავხდით მსოფლიო ჩემპიონები, ერთად გავიხარდა. Ძალიან კარგი მეგობრები ვართ, უბრალოდ ერთმანეთში რო ვართ, უფრო ხალისიანად ვართ. ნახან ცოტა ცეტოთ, ერთმანეთს ვაბრაზებთ, მაგრამ მე რა ისე ვრეგდები, ნუ ძალიან კარგი მეგობრები ვართ. აეროპორტიდან რო გამოვედით, მთელი ხალხი ჩვენ გვალოდებოდა, ცალკე ვარდები მოგვართვეს. Ცალკე იქ ტელევიზია იყო. გვეხუტებოდნენ, გვეცავდნენ. მაგარი შეხვდება იყო. თავი გეგონა რაღაც ოლიმპიურ ჩემპიონატზე რომ გამოვარჯე და ეგეთი რაღაცა რა არის. წარმატებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია შრომა. უნდა ისწავლო, ანუ ძალიან კარგი ნასწავლია ადამიანი უნდა იყო. Ну ახა ტვინი როცა არ ეკნება სპორტსმენს, ეგეთი სპორტსმენი ვის რა შეჭირდება ენები რო არ იწოდეს. იღბალიც უნდა გქონდეს, რა თქმა უნდა, რომ გაგიმართლოს რა. ოცნება გვაქვს რომ კიდე უფრო დიდ შეჯიბრებებზე გავიდეთ და იქაც გავიმართოთ, რა თქმა უნდა. გვინდა რომ სასახელოები ნახა ისედაც ხო ვართ უკვე გაგრძელები და გვინდა რომ მთელი ქვეყანა ჩვენზე ლაპარაკობდეს. ახალ მსოფლიო ჩემპიონები რო გახდით, გვინდა რომ ოლიმპიური და უფრო მაგიზევით რაც არის ჩემპიონები გახდეთ. გაჩერება არ გვინდა, გვინდა რომ კიდე უფრო დიდ წარმატებებს მივახციეთ. ჩვენ ძალიან მაგრები ვართ და ყველაფერს შევძლებთ.